iTunes. Time after time, I've done my sentence, but committed no crime. And bad mistakes, I've made a few. I've had my share. Ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის მიერ ჩატარდა ეს შესანიშნავი ტურნირი ქუჩის ფეხბურთში. ძალიან მასობრივი ხასიათი მიეცა, ძალიან ბედნიერი მოხარულები არიან ჩვენი სტუდენტები და შემდგომში ესეთ ტურნირები რასაკვირველია ხელ შეუწყობს ახალგაზრდებში ჯანმრთელი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. საკმაოდ საინტერესო ტურნირი იყო და დიდი მადლობა ორგანიზატორებს. აუ იმედია ჩვენი სახე ექნება მალკომის. საკმაოდ საინტერესო ფინალის გამო და ღვთისმსახურებით გავიმარჯვეთ. ძალიან მნიშვნელოვანი და იმიტომ რომ ეს ამ ბავშთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრისგან არის ორგანიზებული და სასიამოვნოა ჩვენთვისაც. ქუჩიდან იწყებს ყველა თავის მოღვაწეობას და ვიმედოვნებთ რომ ეს იქნება ტრადიციული და არა ერთჯერადი აქტი, რასაც ამ დღეებში უცხერდით და ვიხილეთ ჩვენ.